Salmoni 54. Gundis lotbars, Şoşanis sakravze, Moçğureba korahisa, Galoba siğvarulisa. Ağmutkva çem magulma sitqva qetili. Me vambob, çemi naxelavi, mepes, çemi ena kalamia strapad mtserlisa. Adamis zeta umşvenesi xar, madli iğureba şen tabagetagan. Ამიტომ გაკურთხა ღმერთმა უგუნისამდე. წელზე შემოირთყი შენი მახვილი გმირო, შენი დიდებით და მშვენებით. Და ამ შენი მშვენებით დაბრძანდი ეტლზე ჭეშმარიტების, თვინიერებისა და სიმართლის გულისათვის. Და აჩვენებს საოცრებას მარჯვენა შენი. Შენი ისრები წამახულია, ხალხები ეცემიან შენს ფეხქვეშ. Გულში ერჭობიან მეფის მტრებს. Ახტი შენი ღმერთო, უკუნითი უკუნისამდეა. Სიმართლის კვერთხია კვერთხი შენი მეუფებისა. Შენ შეიყვარე სიმართლე და შეიძულე ბოროტება. Ამიტომ გცხო ღმერთმა, შენმა ღმერთმა, სიხარულის ზეთი შენს მეგობრებზე მეტად. Მთელი შენი სამოსი, ვითარცა სმირნი, ალოე და კასია. Სპილოს ძვლის დარბაზებიდან გაგამხიარულებენ შენ. Მეფეთა ასულნი შენს დიდებულებს შორის არიან. Შენს მარჯვნივ დადგა დედოფალი ოფირის ოქროთი შემკული. მისმინი ასულო, გამოიხედე და მომაპყარ ყური. Და დაივიწყე ხალხი შენი და სახლი მამა შენისა. Და დატკბება მეფე მშვენებით, რადგან ის არის შენი უფალი და თაყვანი ეცი მას. და ასულნი ტვიროს ისა ძღვენით მოვლენ. Mudaras dagiçqeben eris mdidarni. Mteli dideba mepis asulisa shignita. Mookrovilia misi samosi. Mokarguli kabit moqqavt igi mepestan. Mis ukan khalzulni. Dobilni misni moqqavt shentan. Moqqavt sikharulit dalkhinit. Shedian mepis srasasakhleshi. Shens tsinaparta adgilas iknebian dzeni shenni. Მათ დააყენებ მთავრებად მთელს დედამიწაზე. გავიხსენებ შენს სახელს თაობიდან თაობაში. ამიტომ ხალხები ხოტბას შეგასხამენ უკუნითი უკუნისამდე.